ცხოვრება გაუსაძლის პირობებში, როგორ არსებობს 11 სულიანი ოჯახი, რომელიც უფასო სასადილოში იმიზეზით არ მიიღეს, რომ ბევრნი არიან. 9 მცირეწლოვანს ყოველდღიური სარჩოს მოსაპოვებლად სკოლის მერე ფიზიკური შრომა უწევს. თბილი ფეხსაცმელი ბავშვების ოცნებად იქცა. მრავალშვილიანი ოჯახი დახმარებას ითხოვს. Ამერის პატარა ოთახში 11 ადამიანი ცხოვრობს, მათ შორის 9 მცირეწლოვანია. ხშირად საჭმლის ფულიც არ აქვთ. უფასო სასადილოში კი იმ მიზეზით არ მიიღეს, რომ ბევრნი არიან. შიმშილს უსიტყვოდ ითმენენ და უკვე აპრობირებულ მეთოდს ხშირად მიმართავენ, შიმშილის გრძნობის მოსაკლავად იძინებენ. Სოციალური დახმარება მაქვს სახელმწიფოდან, დანარჩენი თიძზე გადასახოვი არაფერი. Არც მიმიღია მე არასოდეს და არც ვიღებ. Კანალიზაცია არ არის არაფერი, შეხედეთ, აბა. Aba ugur. Ekhla tken kide vise dros mokhvedit, ro shralshi, tori ak ver shemokhvidodit tken. 6 suli aguiqones agritskhvaze. Upaso sasadiloshi. Ai kho eg mointeresadas upaso. 6 suli. 6 bavshi ro shams im 6-ze didems agar undat imats chama araferi. Gheshi 20 puri minda, suli ara nakalebi. Magazi ar ari, ai shemoiaret, ekhla ai gaiaret. Შემოიარეთ, მაღაზი არ არის, რომ ვალი არ ამქონდეს. ოჯახის წევრებს შორის ყველაზე უმცროსი ტყუპიდები მარიამი და ანა არიან. ბაღიდან დაბრუნებულ 4 წლის გოგონებს სახლში უმძიმესი პირობები ხვდებათ. სიცივე, გაუსაძლისი საყოფაცხოვრებო პირობები და შიმშილი. 11 წლის გიგი კი ოცნებობს, რომ ფეხსაცმელი ჰქონდეს, წყალში და ტალახში, რომ ფეხში შველმა არიაროს. სახათლოთ რა გინდა, რომ თავის ბაბუა მოგიტანოს? Უფლეი. სკოლაში კარგად სწავლობენ, თუმცა სახლში დაბრუნებულებს მძიმე სამუშაოს შესრულება უწევთ. 11 და 12 წლის ბავშვები შეშას შეხავენ, ცხოველებს და ფრინველებს უვლიან. ასაკის მიუხედავად ცდილობენ მშობლებს დაეხმარონ. კლასელებთან მეგობრო აქვს ჩვენ კლასელებთან? კი. ისინი უყოს ჩვენთან თამაში? ხო. კიდე რასაკეთებ ხოლმე, როცა სკოლაში ახარ და როცა არ სწავლობ თავის ფოლს? რა ვიღარაძე, ხარა თავს უთხავს. ოჯახის ერთ-ერთ წევრს ბოლო დღეების განმავლობაში მაღალი სიცხე აქვს. მშობლებს იმის საშუალებაც კი არ აქვთ, რომ წამალი უყიდონ. ბავშვი ავადმყოფობის გამო იმდენად დასუსტდა, რომ საწოლიდან ადგომას ვეღარ ახერხებს. გამჯაშვილებს 12 შვილი ჰყავს, თუმცა მშობლებთან ახლა მხოლოდ 9 ბავშვი ცხოვრობს. ბავშვებისა და მშობლების გარდა მათ ოჯახში კიდევ ორი წევრია, 80 წელს გადაცილებული ბებია და ბაბუა. ავადმყოფობის გამო მრავალშვილიან ლალის და ნუკრის ვერც ისინი ეხმარებიან. საიდან არაფერი არ აქვს, აღარ ვიცით რა ქნა. Tres calma mitra khuti meti gvat. Dena tsakhsio. Ra vitsi ra gveshel. Ოჯახის შემოსავალი სოციალური დახმარება 780 ლარი, რომელსაც ყოველთვიურად სახელმწიფოსგან იღებენ ბინის ქირაში და კომუნალურ გადასახადებში იხარჯება. დამატებით 50 ლარიან შემოსავალს მათ საქონლის მოვლაში უხდიან. მრავალშვილიანი ოჯახი უკვე დიდი ხანია დახმარებას ითხოვს, თუმცა დღემდე მათთვის არაფერი შეცვლილა.